საქართველოს შრომის, ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის სამინისტრომ ოზურგეთის სასწრაფო სამედიცინო დახმარების ცენტრს სასწრაფო დახმარების ახალი მანქანა გადასცა. მანქანა კომფორტულია და უახლესი ტექნიკით არის აღჭურვილი, რაც დიდ შეღავათს მისცემს სამედიცინო პერსონალს, რათა დროულად და უსაფრთხოდ მოემსახურონ მოსახლეობას. გუში დამთავრდა პირველი ეტაპი რეგიონებში ახალი სასწრაფო მანქანების აღჭურვის და რეგიონებში გაემგზავრა ჯერჯერობით პირველ ეტაპზე ერთხიდიანი მანქანები ფორდის მარკის. მანქანები არის აღჭურვილი საკმაოდ თანამედროვედ და პასუხობს ყოველგვარ მოთხოვნებს. ძალიან კომფორტულია, გათბობის, კონდიციონერის სისტემა მოწყობილია, დეფიბრილატორი, კარდიოგრაფი. ყველაფრით, რაც მოეთხოვება თანამედროვე სასწრაფოს მანქანას, მანქანები არის აღჭურვილი. მეორე ეტაპზე, რომელიც ახალ წლამდე დასრულდება, ოზურგეთის სასწრაფო სამედიცინო დახმარების ცენტრის ავტოპარკი სრულიად განახლდება. ძველ ამორტიზებულ მანქანებს სამი ახალი მაღალი გამოვლობის ავტომანქანა შეცვლის.